გამარჯობა ეთერშია დღის ამბები 4-ზე. Მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. Თქვენ უყურებთ გადაცემას TV პირველზე და უსმენთ რადიო მაესტროზე. Ზალიკო თბილისის მერად ნაციონალურმა მოძრაობამ მარტივი სლოგანით საარჩევნო კამპანია დაიწყო ჯერ თარიღ გამოუცხადებელ არჩევნებში. Პრეზენტაცია თბილისის ხედების ფონზე მეტეხის ტაძრის ეზოში აუდიტორიის თანხლებით. Პრეზენტაციას ესწრებოდნენ პარტიული ლიდერები, ლიდერების ოჯახის წევრები, მხარდამჭერები. Მერობის კანდიდატი, რომელიც არ არის პარტიის წევრი, მაგრამ არის ჩვენი თანამოაზრე. Ასე წარადგინა ზაალო დუმაშვილი ნიკა მელიამ. Მერობისთვის ბრძოლამდე მას გამარჯვებად პარტიამ ტელეკომპანიისთვის ბრძოლა ჩაუთვალა. Ამის შემდეგ უკვე სცენაზე ზაალო დუმაშვილი გამოვიდა როგორც ერთ-ერთი გაბრაზებული თბილისელი. ისაუბრა პროგრამული პრიორიტეტების თეზისებზე, ამის შემდეგ ახსნა რატომ ირჩევს ნაციონალურ მოძრაობას. Ახსენა ამ პარტიის გამარჯვებები, შენების უნარი, შეცდომები და ასევე თქვა, რომ ის ძლიერი პარტიაა ოპოზიციურ ფლანგზე. Unda განვაცხადო, მე ვიღებ გამოწვევას და ვერ ხედი გადამწყვეტ ბრძოლაში თბილისის გადასარჩენად. Დღეს თბილისელები გაბრაზებულები ვართ. Იმიტომ რომ არასდროს არ ყოფილა ჩვენი ქალაქი ასე უყურადღებოდ მიტოვებული როგორც დღეს. Მე ვარ გაბრაზებული თბილისელების მერობის კანდიდატი და მე მინდა გავხდე ჩვენი ქალაქის მერი, იმიტომ რომ თბილისი იყოს ბედნიერი ადამიანების ქალაქი. Არც ერთი მექთამედა ნათესავი აღარ გადაწყვეტს ჩვენს ბედს. Დასრულდება ჩინოვნიკების გამდიდრება თბილისელების ხარჯზე. Მე ვირჩევ ნაციონალურ მოძრაობას როგორც ამ ქვეყნის ერთადერთ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც შენობის გამოცდილება აქვს. Თბილისში მოსახლეობის მესამედი ცხოვრობს თბილისში. Გამარჯვება სერიოზული პოლიტიკური უპირატესობის დასტურია მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც არჩევითი თანამდებობები მცირდება. Პრეზიდენტის ხმოსნებით არჩევის წესის შემოღების შემდეგ ქვეყანაში ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციით დედაქალაქის მერი ისარგებლებს. ასე არჩეული მერი იყო თავის დროზე გიგი უგულავა. Ქართული ოცნების პირობებში კი დავით ნარმანია. Მან მერობის უფლება ორტურიანი არჩევნების შემდეგ მოიპოვა. Კითხვას ვინ იქნება მართველი პარტიის კანდიდატი მერობისთვის ბრძოლაში, ჯერ ოფიციალურად არავინ გამოუხმაურებია, თუმცა ყველა ადასტურებს, რომ ეს კახი კალაძეა. Ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, 2012 და 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების ფავორიტი და სიის წამყვანი ათეულის წევრი. Მთავრობის უცვლელი ვიცე-პრემიერი. Ოცნების წევრები ადასტურებენ საუბრებში, მაგრამ გუნდი მის ოფიციალურ დასახელებას არ ჩქარობს. Ბოლოს პრემიერმა ასეთი რამ თქვა, რომ მას, ანუ კალაძეს, საინტერესო პოლიტიკური გეგმები აქვს და სადაც კალაძე იქნება, იქ იქნება წარმატებაც. მოусმინოთ პრემიერს. Ამე დარწმუნებული ვარ. Სადაც კახი კალაძე იქნება, იქ იქნება წარმატებაც. Მინდა კიდევ ერთხელ თქვენი სახელით მადლობა გადაუხადო მას იმ ძალიან ნაყოფიერი საქმიანობისთვის, რომელსაც ის ეწეოდა ენერგეტიკის მინისტრის პოსტზე ყოფნის პერიოდში და უსურვო წარმატებები, რომლებშიც მე პირადად და ჩვენი გუნდი დარწმუნებულია. Ცოტა ხნის წინ საკუთარ პერსპექტივაზე კახი კალაძემაც ისაუბრა. Მოусმინოთ რა კომენტარები გააკეთა ვიცე-პრემიერმა და ენერგეტიკის ჯერ ისევ მოქმედმა მინისტრმა. Შეეხება დასახელებას და წარდგენას, თუ როგორ იქნება ეს ყველაფერი, უახლოეს დღეებში ალბათ იქნება პოლიცაბჭო მოწვეული, ვიმჯელებ და შესაბამისად ყველა გადაწყვეტილება, რომელიც იქნება მიღებული, იქნება ცნობილი როგორც თქვენთვის, ასევე საზოგადოებას. Ცვლილებებს რაც შეეხება, საომავლო გეგმებს რაც შეეხება, ძალიან, ძალიან მალე. Სამი თვის განმავლობაში მე მგონია, რომ ჩაატარო საარჩევნო კამპანია, ეს არის ძალიან დიდი შეწუხება ამ მრჩევლის და მოსახლეობის. Არის ქვეყნები, სადაც 40 დღეა, 45 დღე არის ერთი თვე. Ავიღოთ საუკეთესო ვარიანტი და იმის მიხედვით ვიმჯეროთ. Შეიძლება ორი თვე იყოს ოპტიმალური ვარიანტი. Ერთ-ერთი პირველი, ვინც მერობის კანდიდატად ოფიციალურად დასახელდა ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ელენე ხოშტარია იყო 27 მაის დამფუძნებელ ყრილობაზე. მან თქვა, რომ იქნება ანგარიშვალდებული მხოლოდ ხალხის წინაშე. ის ბოლო დღეებია ჩართულია საკუთარი კამპანიის წარმოებაში.
Tu მოქალაქეობის აღდგენასთან დაკავშირებული საკითხები მოაგვარა, მაშინ მერაბ ტაბიძე პირველი ქართული წარმომავლობის უცხოელი მოქალაქე იქნება, რომელიც 2017 წლის ოქტომბრისთვის თბილისის მერის არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. Ეს კიდევ ერთი კანდიდატია ამ მარათონში კანადის ქალაქ კალგარის პოლიციის შერიფი მერაბ მარკ ტაბიძე თბილისის მერობისთვის ბრძოლას აპირებს. გავიმეორებ, ის ამბობს, რომ თუ მოქალაქეობის თემა მოაგვარა, ამის შესახებ ინფორმაციას რადიო თავისუფლების ქართული სამსახური აგრძელებს. გამოცემის ცნობით, კანადის ქალაქ კალგარის პოლიციის შერიფმა გადაწყვეტილება რამდენიმე კვირის წინ მიიღო. Ძალიან სერიოზული კონსულტაციების შემდეგ ჩვენ მეგობრებთან საქართველოში თუ საზღვარგარეთ მივიღე გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ჩავერთოთ, წამოვაყენოთ ჩვენი კანდიდატურა და ჩავერთოთ ქალაქ თბილისის მერის არჩევნებში. თვლით, რომ ის ცოდნა და გამოცდილება, რომელიც მე მივიღე ეს 26 წლის განმავლობაში კანადის როგორც მოქალაქემ, ძალიან სასარგებლო ექნებოდა მიგვემართა ეს ჩვენი საყვარელი ქალაქის მომავლისთვის და განვითარებისთვის. Როგორი უნდა იყოს თბილისის მერობის კანდიდატი? ყავთ თუ არა მათ მხარდამჭერები, ეგრეთ წოდებულ პოპულარულ ცნობად ადამიანებში, რომელთა მხარდაჭერაც და თანადგომაც ალბათ საზოგადოების ნაწილში განაპირობებს ასევე აი ამ კონკრეტული კანდიდატებისადმი მხარდაჭერას? ჩვენი სტუმრები არიან ირმა სოხაძე, მომღერალი, სანდრო თაქთაქიშვილი, მეცნიერი, ლექსენი, რეპერი და ცოტა ხანში შემოგვიერთდება ირაკლი კუპრაძე, მწვანე მუშტის წარმომადგენელი. Კარგად გვახსოვს მისი დაპირისპირება თბილისის მერთან, დავით ნარმანიასთან, კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რაზეც ვირიშვილი მაიმუნი ასეთ ტერმინით მიმართა მან ნარმანიამ. ეს ინციდენტის ახსოვს კარგად ჩვენს მაყურებელს. მე ვიწყებ საუბარს ლექსენთან, ვინაიდან დღეს ის ესწრებოდა ზალუ დუმაშვილის წარდგენას თბილისის მერობის კანდიდატად. დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. იქნებ გვითხრათ, ანუ თქვენ გყავთ ფავორიტი? Ეს არის ზალუ დუმაშვილი. თქვენ ამ პარტიის მხარდამჭერი ხართ და შესაბამისად ზალუ დუმაშვილის თუ ზალუ დუმაშვილის კანდიდატურამ განაპირობა ის, რომ დღეს თქვენ მეტეხის ტაძრის ეზოში, თქვენ აუდიტორიის რიგებში იყავით? გამარჯობა. ხო, ამ მოძრაობის მხარდამჭერი ვარ, რა თქმა უნდა, და უბრალოდ კარგად დაემთხვა ეს ყველაფერი, ზალი რომ დაფიქსირდა, ასე თქვა, კანდიდატად, რომ მოლოდინში ვიყავი, მე თვითონაც მაინტერესებდა, როგორი კანდიდატი იქნებოდა, ვის დაასახელებდნენ და მე მგონი, რომ იდეალური ვარიანტი იყო ამ შემთხვევაში ზალი და ხა, როგორ ვთქვა, რომლის გვერდზე გავარ, ამას უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა, მთავარია, რომ თბილისის გვერდით ვიდგეთ დღეს. კარგით, მისი იდეალურობა რაშია? იქნებ ჩვენს მაყურებელს მოუყვეთ, აუხსნათ, რო ჩვენი სხვა სტუმრები ალბათ სხვა კანდიდატების მხარდამჭერები არიან და თქვენ რომ დაადასტუროთ თქვენი რჩეულის უპირატესობა. Ну, ყველაფერი, რა თქმა უნდა, მისი წარსული, მისი პიროვნება, მისი ადამიანურობა, რა ცხოვრებით აქვს დაცხოვრები, მისი სუფთა წარსული ვერავინ დასტამებს აიმე პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, წარსულს, ამ პოლიტიკურ შეცდომებს. ახალი ხედვა, ახალი ენერგიით შეუდგება ქვეყნის კეთებას. მით უმეტეს, ყველა პრობლემა თუ გირამე იყო ქალაქში, ქვეყანაში, აშუქებდა, იცოდა, ნუ თეორიის დონეზე, მაინც ინფორმაციის დონეზე, და ახლა ამ ყველაფრის მოქმედებაში მოყვანას თავად შეუდგება და ყველაზე მთავარი რაც არის, ის არ არის ოდიოზური ფიგურა, ასე ვთქვათ, რისი ის დროცულა დამთავრდეს უკვე, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში. მე მგონი, პოლიტიკოსებს მიხვდნენ უკვე, რომ ზოგადად ესეთი ფიგურები აღარ უნდა იყონ ასეთ თანამდებობებზე, მაგალითად, როგორც არის თბილისის მერი და ზალი. მე მგონი, ამ ყველაფერს აკმაყოფილებს. ჟურნალისტური წარსული, ეს მისი უპირატესობაა? ხო, ამაზე ხშირად ამბობენ, რომ როგორ შეიძლება, მაგრამ მაშინ მოკლედთვითონ თუ კი, ასე ვთქვათ, ძალიან სხვა ბევრი სპორტის სახეობის წარმომადგენლები შეიძლება იყოს სხვადასხვა თანამდებობებზე, როგორ რატომ შეიძლება ადამიანის, ასე ვთქვათ, კონკრეტულად ეს პროფესიული წარსული იყოს, ასე ვთქვათ, რაიმე ნეგატივის მომტანი. პირიქით, რა თქმა უნდა, მას არ გამოცდილება ურთიერთობა ყველასთან, ადამიანებთან, საზოგადოებასთან, ქვეყანასთან, ქალაქთან და მე მგონი, რომ პირიქით პლუსია ეს და არ არის არანაირად მინუსი.
Pliusi tu ari sarmo ma uloba, ase ve minda kitkho imitoro, ase dros khastu suame kholme dghe skhata shori sitkva im tsard prezentatsiis drosats rom is amkhalakidan aris, misi mshoblebis saplavits amkhalakshia, rom she adgilits ariqo albat shemtkhovit chercheuli, zalyan tbilisis gulia metekhis tadzris teritoria, khokhbis skot istoriats sore dam teritorias ukavshirteba. Kibato, nu, șeiz leba, es, aset cu salsa, ha da upiro botari, cu salsa, aset cu upirate si da, masarčaveč, do tau 4, ci da, aras, șeiz, schwaka, la kis aromat genis, magram, mainz, med, cila, tragat sam nuce leba, igeps, es, da, ako se ha da mien rumest, bili seliat, bili stabla de buli gazardili, mien goni gacile, mi tu kete sa te smis, bili si, kete si hedua e kniba, bili se, nu, es, șeiz leba, cu en, cu en, tavem, ce ca da, uita, nu, ta, me magalitat, rats, ajam, randenic, eli, arvic, nu, rats, am jam ideli meri aris, imdeni umzgavsoba unahe kalakshi da imdeni gapuchebul kalaki unahe ro ai akidan gamomdinara sheizleba itkvas ro ragatsa tbilisis faktorits am shemtkhovashi mnishnelovani aris. Gasagebia, mem est kitkva maqs musikaluri gaformeba aris kholme ai am saarchevno kampaniebis tamdevi procesi tken tu apirebt rame aseti formit chaertot zalu dumashvilis kampaniashi. Tavis droze magalitat arawin daobsrom arawin daobsrom tavisi roli shiasula magalitat simghera Misha Magaria martalia misi avtorebi dges agar arian shesadzu amchkuaze da arts natsionaluri mozdraobis gunchi magram tken khart am mozdraobis mkhardamcheri rame formit khom arapirebt musikalur tsashvelebas tkeni sasurveli kandidatisat. Kibato, ert zubravot chavasura pro meuar pirlo rikshi chemi kveqnis zarmatebis, chemi kveqnis tsinsvis, chemi khalakis tsinsvis mkhardamcheri. Gasagebia da tkuentvis a es politikuri zala asotsirdeba rogor chans am qvelapertan. Ratkvaunda es udaot, es udaoa, amaze nu sakamat me mgoni kamati agar sheizleba ukve da rats ekhba musikalur gaphorobas es qvelaperi es ertnairat ar khteba da nakhot ra idea ikneba es qvelaperi ekhla gordeba ekhla iqeba da damqidebulia protsesse nakhot rogor ra saqiroeba ikneba imis mikhedvit me ra idea mekneba da ratchens gam tviton gamuchteba qvelaperi danarcheni. Moget tken khart zaliko tbilisis mera da am sloganis es tken khardamcheri. Atfa unda, atfa mă uit odată pe lastul filmului, să zali cu schema. Titi Madloba, Lexeni, reperi, ochoeni stumari, ce studii stumre, tangad mă udiuart, Irma Sohadze, Sandro, Takta, Kishuili, Irakli, Kupradze, mi-mi da ca vătun Irma Zdavusua, șem de ghiskid, kitua, tkuen, Gerararis, hola candidat, it's nobili, magram savara udo candidat, eps, șoris, tu caut, tkueni, scot, candidat, romasă, tkuen, didi si am unebit, tau, gerdit, hars. Moge salme bitiana, mive salme bitele macurebels, suragat sina sarcevno, când step și vart, martel gitrat am gerat, miragat salen sanarat, vardam și uidat, imit o mare rugă, gada ți-o teli macvisvat zlem, hmas pirikit. Obrot in danger, gamit suf, da imedi, in danger, armohta isra sa zvelodi, da se vtaru na condes, gand scol, baragat si smimart, isi to esi kne mase. Tu rezi filmi sari, costa ecranizații, scoragat sa nobili, cigni, stu gnevat, kalaki, sa kushin ceamo di Barcelona, da imi veli dre, armomet sona, da su gaudi me gonaro, ikne voda irglu, aru na condes, ara prist molodin. Mi ora dre momet sona, mi to movi de șter meri vin smova, ce mi ceare visam, harda ce ris gare, ce mi to ram de ger mes, kavakete de ceavi dine da, vinalet cu arbit. Magram arts camartleba masar conda martalogit frate mi dobrom ari coiște de girați pe mindoda dar asta ți velodi dacă ne gândim are hola ca și vermova ca butonul irma is modis nu schema moi ona nara pe bis hardaceri hardaceri ho da am arcevnebze misvas arapirebu ghia deklarirebisgan tav sheikaveb twina gergerobit gergerobit ghia deklarirebisgan kategoriulat vikaveb tav se mitom rom ar minda aravin sheviqano shetstomashi itit me miuxti tken martali bzanet shesavalshi rom ხშირად ეს ცნობადი სახეები ჩვენ რომლებიც რაღაცნაირად გვიყენებენ და მე არავის აღარ მახსოვართ და ამჭირდებით ხელისუფლებას გულისხმობ და ხალხს ძალიან უყვარვართ და ჩვენი ნდობა აქვს და ხშირად ჩვენ დაუნებურათ ეს ხალხი ელექტორატი ეგრეთ წოდებული რომელიც სამწუხაროდ ხელისუფალს ავიწყდებათ რომ არ არის მხოლოდ ელექტორატი და არის მოსახლეობა არის ხალხი არიან ადამიანები ინდივიდები რომელთაც ყველაფერი ჭირდებათ 4 წელი და არა 4 წელიწადში ერთხელ ხო ამიტომ ჩვენ ელექტორატი არა ვართ ამიტომ მე არავის შეცდომაში შეყვანას აღარ ვაპირებ არავის ღიად ხარდაჭერას
agar va pirem, n-a xab da velo de bira, ik ne bate imis mihelit. Tu ai niciam xarda cerit, tu ai carco aul pasu xis gueblobas, es xata shor jurnaliste bsat guemarte ma xolme. Rota criticuli xar, mukme dixeli suple bis mi mart, magal tatoria ta stormetzi sarcheun ebze ase, iko jurnaliste bishem tchevashit, tu ai criticulo ba, ik me boda opozitiis xarda cerit, ta shemdek carco aul cila tragat ang, ma cat auditorist inashi angarishu alte bulix tebi, amitom. Sunt neutraloba are să am șemt coașic când să arăvi, magram de neșesat zlebeli. Martelia, pasiuri, arunda eu adamii dar scăzi varga. Chiar tot scălip tar sens găsos. Magram, ce mi-a acti urobit? Samsu harut, ver cert chel meșe degi ver davina. Că cu ea nici istorie pira dat mi-am icis. Că mi-a repetat pretenzii arabistan aramax. Ma abstum să gulacti la dgetuit. Dilet antizmi zeo bas ver vitan. Ai ragat provinciul sudiga gebit. Rad că unda dilet antizmi sta uvit so bis ce motivas. Da, ide ragat sa ambiția. Sit sit ambiția magicep. Mi max ambiția ruam boben. Artiția ru ambiția tu gag zalian sudia sal sa hatim ru ambiția ris. Mi si gagate pe ce n-ar șegizli a priori. Da, imis pretenzii aruga gimis arat. Ar șegile, ar gade to, usube durebat, gebaro, har uvici, signiat sa gigit, has music, armogismenia, vera perceptanic, vera arcev, andros, helgeți ipebaro, me, ce mi stana, ce mze uketesc, ide da, helovans, anda ușalo, anga uketo, anda ehmaro, anseto, ceaketo, es armod geneli, es ari aut aneli, amitom, ai am diletantism, tu eșvele, bami tu davina, har modis meri, romelis, tuitonari profesionali, tuitonari, metnac lebat ganat lebuli, tuiton esmis, rari, cargi de rari, sudi, martivat, horgor, se sabă o lecșia. Mașina a trecut în harsta. Argentina a brut de bine. Scalbat-o noi, magii de vertișe, kit hoagui knebat. Quentin Sandro, tacta, kishul, smindav, kit ho. Sandro, tkwen, pardon, Sandro, tkwen, mistem di tuara, tau suplebas, kit hoat, vinaris, tkwen, irceuli, amarceu nebši. Scalbat-o noi, irmazgan, ganshoabit, romosat, arunda, kit de vertihel, pasuhis, gebloba, igos, concretul politicului, gupisan, candidatis, sanat slot. Și e leba ce-mi tu supra advili, emitorome. Samtul Harotare m-a chmisupleba, m-a gram merom condes chmisupleba. Ja uslet mi se mdi Elene Hoštarijas, Elene Gavicani me ramdini me twistin Washington și Gavatare Telit Gertada, Zalian Zlier Stabic le Mohtina, Mevtliro Elene Tavsi Pironul Tusebebit, sau că tu candidat ik neboda, merobis twist piliș. Eseti, si ketis, ketebis surli damuhtuli adamiani meș, ahagazda, Adamiani mi-aș fi atât ce-mi hodrie. Dacă e diverti factorii, ce-mi se întâmplă? Ai mi-aș fi atât imediat, ai calvoton irma snaidat romarda gemartot. Când dar să mă nebuli, hartanu, când am condet chmisu pleba, i hot tot pilisis concretul at magaltat, pilisi chacarili, ak chmisu plebis, kone, mas mi se mdit chmas. Am azhiat am bob targeșiniat rom, și s-a zula, șemdec mazero gorț politicos se imediat agit srundet. Nu, ha, mesajul ar fi să arăți. Pasul este că l-aș vrea, pam și am trecut așa. Chiar dacă el ba, vădam dau și așa este, dar me Elena, ce mi s-a zis, este că argat fiți no prom. Am și am trecut așa, n-am dus la rucne, bigați bile boli. Misi upirate sobar așa, e cargit kang, concretul at mazerom ar visa obrot, ikne mitra zogada, da, ikargi meri rogori unda iho, simtor, dres mageltet, itko aseve naționaluri mozdraobis hridan, rom zalu dumașuili araris partiuli da es upirate soba. Ara partiul loba, aseve hazi iho misarmo mal loba ze gasmuli martalia, șemdeg, da, concretes romes ce s-a zula, kota amita argausom, hazi rom, armo mal lobis mihedvit hdebodes, arcevanis gaketeba, magram, pactia romes upirate sobepsi da saheles. Ara uite ce m-tua și artuliroc, armo mal loba, seramim nișnul loba, care ar iau cel bel tvilis merihos, taba de bulit pilișii, ce mi s-a zrit. Eg arăsă ori da mukid de bolibă sau că te sumere biscuit cu cala care bist da sărutat președinte bistu scuă cu aici nepsi copilan daba de bolibă. Am asarac nișnul bobrat. Iste tip ironul tui se bebi a câlenes. Misi competent uroba ce mi azrit. Misi sac misad mi gulis meri da mukid de bolibă. Gulț peloba. Isro mi sarit zleba ragat sara realur da pire bebs. Mă vici mă vadem neptuas mis mogați obas. Citat pe Facebook, că s-aș fi trebuit dadis, haltan, visat sucești de aliende. Ce mi s-a zis, Elena Sisene, plus chide, ce mi-a zis, Elena Sisene, plus iar, Sisrom, Scalbatonia, de s-a arătat, ce mi s-a zis, Gadeobași, Muvida Drorom,
Calebi proactivurat, e chartul ebida, am și eu ce am tis. Didi Madloba, Irakli Kupradzes Mousminot, Irakli Tkwenrom, Arts Halopt, David Narmania, Suicid Arts, David Narmania, Arts Halopt, Albert Kwen, Esecicic, Cena Makurebelma, Tkwen Twis, Sasurueli candidati, Tuaris, Trezda Sahelebul candidate, Pshoris, Tava Matotundarom, Heli Supleba, Kahikaladze, Gani Hilozda, Masalbat Male, Opicia Urada Sahelebs, Merobis candidatat. Მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, რაც შეეხება დავით ნარმანიას და ჩვენ უკვე განვლილ ურთიერთობას, ის ერთი ექსესი რაც იყო და რაც საზოგადოებას ყველაზე მეტად დაამახსოვრდა, ალბათ ყველაზე ნაკლები პრობლემა იმ ურთიერთობას შორის, რაც ჩვენ გვქონდა სტუდენტებს, აქტივისტებს, მწვანე აქტივისტებს, მათ შორის სოციალურ ფაქტორებზე საუბრობდით, ვინაიდან ჩვენ გვქონდა არაერთი შეხვედრა, არაერთი დისკუსია დავით ნარმანიასთან, წლების განმავლობაში რამდენიმე დამთავრდა სტუდენტების გამარჯვებით. Ეს იყო მაღლივ კორპუსთან ბენზინგასამართის სადგურის მშენებლობის გადაფიქრება და ასე შემდეგ მწვანე საფარის გადარჩენა რიგ უბნებში, ეს იყო ვაკის პარკის შემცირება, იქ ბუდაპეშტის მშენებლობა, რომელიც რესტორანი უნდა ყოფილიყო შუა პარკში ჩადგმულ და მსგავსად შემცირება, მწვანე საფარის სოციალური სივრცეების შემცირება ჩვენს ქალაქში, რაც პრობლემურია. რაც შეეხება დღევანდელ კანდიდატებს, ამ კანდიდატების მიმართ სრულიად უარყოფითად ვარ განწყობილი, მათ შორის კახიკალაძის მიმართაც, ისინი არ იმსახურებენ დობას არც თავისი პარტიული წარმომავლობით, ეს სამწუხაროა და მე ვფიქრობ, რომ არ არსებობს დღეს სახალხო კანდიდატი მერის წარმომადგენლებს და მერის კანდიდატებს შორის, მაგრამ ფიქრობდა ვთვლი, უნდა აღინიშნოს აუცილებლად ის, რომ საზოგადოება დღეს ნდობას უცხადებს ჯერ არ არსებულ, არ გამოჩენილ კანდიდატს, ალეკო ელისაშვილს, რომელიც დღეს საკრებულოს წევრია, ის ნამდვილად იმსახურებს ამ ნდობას, მაგრამ ანუ თუ ალეკო ელისაშვილის შემოვა მარათონში, აუცილებლად უნდა აიღოს მას ეკნება თქვენი მხარდაჭერა, მაგრამ ეს არ არის ამ დრომდე დაზუსტებული, თუმცა დიდი ალბათობით ის შესაძლოა დამოუკიდებელი კანდიდატი იყოს. ანუ თქვენ ეს არის ერთგვარი მოწოდება მის მიმართ, რომ მან აიღოს პასუხისმგებლობა, რომ ჩაერთოს თუნდაც ამ ძალიან მძიმე ბრძოლაში უზარმაზარი ადმინისტრაციული რესურსების წინააღმდეგ, უზარმაზარი კლანური დაჯგუფებების, მუნიციპალიტეტის რესურსები. ჩვენ ვიცით, როგორ ხდება თვითმმართველობის არჩევნების წარმართვა, ვიცით, როგორ ხდება სხვადასხვა რესურსების გამოყენება, რა წვლილი აქვს ამ საარჩევნო კამპანიაში ფინანსებს, ფულს, რომელიც ყველა შემთხვევაში ამ დიდი უზარმაზარი პარტიების ოლიგარქიის არქიული წარმონაქმნების მხარესა, მაგრამ მე მჯერა იმის, რომ ალეკო ელისაშვილი არის ნამდვილად სახალხო კანდიდატი, მას ახასიათებს რაღაც ექსცენტრიულობა, ზოგჯერ გადაჭარბებაც კი, მაგრამ ზუსტად ეს მას მოსდის თავისი გულწრფელობით, თავისი სახალხოდან გამომდინარე და ვფიქრობ, რომ საზოგადოება ამ ყველაფერს ძალიან კარგად ამჩნევს და ალეკო უნდა გარიშკოს აუცილებლად. პოლიტიკური ჯგუფების და მათი კანდიდატებისადმი აქვს ნაკლები, ესე ვთქვათ, მხარდაჭერის სურვილი, მათთვის ალეკო ელისაშვილი იქნება კარგი გამოსავალი, რომ ასე ვთქვათ, მხარდასაჭერი ობიექტი იპოვონ ამ მარათონში. ალეკო ელისაშვილი ამ პოლიტიკურ სპექტრში ჩემი აზრით იქნება ერთადერთი ალტერნატივა, რომ რაღაც განსხვავებული შემოიტანოს ქართულ პოლიტიკაში. დედაქალაქს სწორედ ჭირდება გაბედული მერი, რომელიც არ იქნება მართული. ჩვენ ვიცით, რომ დავით ნარმანია, მიუხედავად ჩვენი პიროვნული დამოკიდებულებებისა, არის პროფესიონალი მენეჯერი, კარგი პროფესორი, მაგრამ ხედავთ, რომ მისი მენეჯერული უნარები არაფრად არ ჩააგდეს მერიაში, იმიტომ რომ ის არ არის დამოუკიდებელი, მას არ შეუძლია დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღება, შესაბამისად ბევრად უფრო უკეთესი იქნება ალეკო ელისაშვილის მსგავსი გაბედული დამოუკიდებელი უპარტიო მერი თბილისისთვის, რომელიც შეძლებს რაღაც საერთო საკეთილდღეო გადაწყვეტილებების მიღება. ირაკლი, ირმას მინდა მიმართო შეკითხვით, როგორი უნდა იყოს თქვენთვის, აი, ოცნების მერი, ოღონდ ოცნება, ქართული ოცნება არ იგულისხმება, რაღაც ასურველი მერი და რა კითხვებზე უნდა გასცეს პასუხი წინასწარ, რომ თქვენი მხარდაჭერა მოიპოვოს, თუნდაც ამის შესახებ თქვენ ღიად არ თქვათ, მაგრამ თქვენ რომ იცოდეთ, რომ შეხვალთ საარჩევნო კაბინაში, ვინ მოხაზოთ, ანუ რა პირობა უნდა დადოს, რა კითხვას უნდა უპასუხოს იმისთვის, რომ თქვენი კეთილგანწყობა მოიპოვოს, თუნდაც ამის საჯარო აღიარებისგან თავი შეიკავოთ. დიანა, სამწუხაროდ ამ პირობებს ძალიან ლაღათა კარგად გვიდებენ სუყელანი და გადასარევ რაღაცებს გვიდებიან. პროგრამა ყველა შესანიშნავია. მე საერთოდ მეცინე
ხდება ხომ როცა ამბობენ რომ პროგრამა წარადგენენ ჯერიმას არ წარუდგენენ ხა ვინ იტყვის რომ უნდა დავანგრიოდან ინფრასტრუქტურას ვებძვიდან წვანე საფარს გავანადგურებდა იტყვის ამას ვინმე წინასწარ ან არაფრის მართალი ბრძანა აქ ირაკლიმ არანაირი გადაწყვეტილების მიღების უნარი და დისკრეცია არ მექნება ამას წინასწარ იტყვის ვინმე ან ვარ დამოკიდებული რაღაც ჩემზე ზემდგომებზე ამას ხო არანაირ გვეტყვის ყველა გვეტყვის რომ იქნები გადასარები ხალხზე მომართული ეხა სანდრომაც ელენე ახსენა ელენე საერთოდ ჩემი მეზობელია ჩემ ხელში გაზდილი ძალიან კარგი ახალგაზრდა ქალბატონია პიროვნულად ყველა კარგია ზალიკოც კარგია კალაძეც შესანიშნავია ყველა კარგია მაგრამ არ ვიცი მე რა ემართება როდესაც რაღაცა კონკრეტული ხელისუფლების ბერკეტი არის მათ ხელში აბსოლუტურად იცვლებიან არაფერი აღარ ახსოვთ იქიდან რასაც დაგვპირდნენ კონკრეტულად მე თუ ჩვენ თუ ხალხს თუ საერთოდ ჩვენ ხო ჩვენც არ ფიარგვინა ყველას გვიდა რომ ვიცხოვროთ კარგ კულტურულ გამართულ ინფრასტრუქტურიან რაღაცა მოწესრიგებულ და საერთოდ ლამაზ კარგ თბილისში როგორი შეიძლება რომ იყოს ჩვენი თბილისი აი რა ქალაქი არ მინახავს ამაზე ლამაზი არც ლანდშაფტით არც არ ვიცი აი ყველა ბუნებრივი წინაპირობით მე ქალაქი ძალიან ცოტა მინახავს იმიტომ არა რომ გადარეული და უფრო პატრიოტი მაგრამ ის აღარაფერი აღარ ჩება ამ ბუნებრივი წინაპირობების ამაშია უბედურება როგორ ვახერხებ თუ ესე დავაჩანაგოთ შენობების არაფერი აღარ დავტოვოთ მე არ ვიცი ეხლა ნუ დავაბრალებთ ბატონ დავითს იმას რაც დღეს ხდება ხო ეს წინა თავრობის დროსაც ძალიან ბევრი ცოდვა იყო ჩადენილი და ბევრი ეს უკანონო თუ კანონიე უკვე კანონ გაცემული მაგრამ საშილად უკანონო ყველანაირი თვალსაზრისით შენებლობა იმიტომ მოხდა შესაძლებელი ამ მერის პირობებში რო ადრე იყო გაცემული ხო მოდი ყველაფერს სავის სახელი დავრო არავინ არ ვარგოდა არავინ არ ფიქრობდა ჩვენზე არავინ არ ფიქრობდა თბილისზე ის სისულელია რომ უნდა იყოს თბილისში დაბადებული აბსოლუტურად არ არის ეგ ბატონი დავითის მინუსი რომ დაუშვათ არც ვიცი სად არის დაბადებული ხო არ არის ეგ მინუსი ის შესანიშნავი მენეჯერი ძალიან კარგი განათლებული ადამიანი მაგრამ ვერანაირად თავისი ვერც ერთი დაპირება ვერც პირადად მე მქონდა მასთან ორჯერ ძალიან ისეთი თხოვნაც არ ქვია წინადადება აბსოლუტურად ყოველ მხრივ ძალიან სასარგებლო და კარგი დამპირდა არ გამოვიდა, იმიტომ რომ მართალია, არ აქვს ავტორიტეტი. მერს რომელსაც არ აქვს ავტორიტეტი და არ შეუძლია. კახიკალაძეს ეგ ის ბევრად უფრო დამოუკიდებელი ჩანს. კახიკალაძე ოცნების მხარდამჭერად განგიხილავდა საზოგადოებას. სწორედ იმის გამო, რასაც თქვენ საუბრობდით, რომ არ შეგიკავებია შესაძლოა წინა წლებში თქვენი დამოკიდებულებისგან თავი. არაზროს. აი კახიკალაძე ხა ვერ დაიმსახურებს თქვენს მხარდაჭერას. არ ვიცი, გულგატეხილი ვარ თქო, ხო გითხარი. ხა ბატონ დავითის წინა საარჩევნო კამპანიაში ძალიან აქტიური მონაწილეობა მივიღე არც ვიცნობდი პირადად აბსოლუტურად არ ქონდა ჩემთვის არც მის წარმომავლობას მნიშვნელობა ვიცოდი მისი რა ვთქვა CV მეტაკლებად და ვიცოდი რომ ეს იყო ოცნების კანდიდატი ამიტომ ჩემთვის ძალიან მისაღები იყო სადაც კი დამირეკავდნენ და ძალიან ბევრგან მივედი ვიდექიმის გვერდით და ხარი დაუჭირე როგორც შემეძლო ამას მეორე არ ვიცა ამიტომ მე პიროვნულადაც უნდა ვიცნობდე თუმცა აი სანდროს კიდე შევეკამათები ელენეს რაც შეიძლება პიროვნული ცოდნაც არ ცნობაც არ შველი სამ საქმეს შეიძლება პიროვნულად შესანიშნავი ადამიანი იყოს მართალაც ასეთია ელენეც ზალიკოც ყველა მართლა ყველა ძალიან ღირსეული კანდიდატია, მაგრამ დამოუკიდებლობა, აი თავისი პარტიული რაღაცა კაბალებიდან გამოსვლა, ხალხზე ორიენტაცია, ეს არ მჯერა, რომელიმე მათგანი მოახერხებს. არ მჯერა, ჯერჯერობით არსებული კანდიდატებიდან არც ერთი არ არის ჩემთვის დამოუკიდებელი. და დამოუკიდებელი კანდიდატი თუ არ იქნა, მე შეიძლება მართლა არ მიიღო მონაწილეობა ამჯერად ამარჩევნებში. ქვეყანა არ დაინგრევა, მაგრამ მე ჩემ მოქალაქეობრივას ვთქვათ, მოვალეობას აი ასე შევასრულე. არც ერთი პარტიის მიერ მხარდაჭერას გულისხმობთ დამოუკიდებელში თუ გულისხმობთ პოლიტიკურად დამოუკიდებელ ფიგურას თუნდაც კონკრეტული პარტიის შიგნით. პირველ რიგში პოლიტიკურად დამოუკიდებელ ფიგურას, რა თქმა უნდა, პარტიული არ არის. პოლიტიკურად აბსოლუტურად იმ პარტიის ანგაჟვალდებულია მათ წინაშე. არ არის დამოუკიდებელი ერთ სიტყვით. ყველანაირად, ყველა წინაპირობა არის იმისა, რომ ის თვითონ ვერ თავის თავქეითებსაც ვერ დანიშნავს. ხვდებით რა სწორად? აი სამსახურები მერიაში, მე კულტურის სამსახური მაინტერესებს, ხო, მე კულტურის მოღვაწევა. ვერ დანიშნავს თვითონ ვინც მას მიაჩნია, თუ შეიძლება ჯერჯერ განსაზღვრა ვინ არის კარგი და ვინ არის ცუდი. ვერ დანიშნავს. დანიშნებენ სხვები და ეს კატასტროფა. ესე ძალიან დიდი უბედური. კარგით, ბატონ სანდროს კითხავ, ბატონ სანდრო, გასაგებია თქვენი კონკრეტული პერსონის ან კონკრეტული კანდიდატის ადმი დამოკიდებულება აპრიორი მას აქვს თქვენი მხარდაჭერა თქვენ რომ ამის საშუალება ქონდეთ, მაგრამ მაინც რა არის მთავარი რა შეკითხვებზე პასუხი უნდა გასცეს მერობის კანდიდატმა რომ ის ხალხის მხარდაჭერას მოიპოვებდეს. ანუ რა უნდა მოაგვაროს მთავარი და ამ ქალაქში მოსაგვარებელი მით უმეტეს თუ ჩამოდიხართ ხოლმე ალბათ გარედან უფრო კარგად ხედავთ რა არის თავარი მოსაგვარებელი ამ ქალაქში. რა თქმა უნდა, ბევრი რამ არის მოსაგვარებელი. მე ხა ესე კარგად არ ვიცნობ ელენეს პროგრამას, თუმცა რაღაც ელემენტები მისი გაგონილი მაგ და რამდენადაც მე ვიცი, თუმცა
Kideva tchelovit kroz, desit, hrmat sod narari. Is sapirep zan bevr infrastrukturiluri proiectis kan khortselebas, magalta chemul tirkini gza. Da, certut, chemi azrit, Elena se aks strategiuli hedba zogadat rogoc adamians. Ra tkonda marto pironul tvisebze arari qualpeli damo. Are tken rom akvirdebit kalaks, magalitad ra problemebs khedavt. Satsobebis, ekologiis problemas, anu Tbilisi tken piradat tkens qopashi mtavari problema rasats atskhdebit. Eteti mtavari problema ekologiuri problema, ra tkmaunda is mankanebis sashineli mozgoeba. Eg certot ver davdivar, me mankan aram qavsak da Pehi dau divar sul da, ce uzlebili, manca nebit braut ahebulia kalax, manca nebis kalaki, vergaivili, trotuarzecki, kedev nebien. De ce mi s-a zrit Elene, am smihe dau semitoro, mas esmis, ti probleme visarsi. Și mi-o rece mi este ti probleme mari, rasa smihe dau tpilișe, absolut tot caut ori și nebloba este amaze irma cila paraca eget smisa hedi ar arăta net regulații unde am muhtes ce mi s-a zis ele ne s-a apsi mi se energia da hedva da unari titon certot zan grmat mo picrale adamiani de ce mi s-a zis ele ne Ets te baro, Didi madloba. Iraklis midav kitxo, Irakli tkuentvis ra temebit unda shemovides kandidati rom tkueni mkhardaqera moipos. Miuchedavt imsa ro tsinasar faktobrivat tkvit rom magalitad Aleko Elisashvili kampaniashi chartvis shemtkhovashi tkuens mkhardaqeras imsakhurebs. Soret izghirebulebebi, rasats chven Cadagept, ce izleba și cu studentele, audio-art, martla, hobe, hobe, da, la suco, ebitro, ecologiuri, pasuhe, suge, globa, socialuri, sakit, hebiro, kalakis, centri, arunda, osmorge, bulim, hold, sastum, roebzem, didrebze, panorama, zerom, smimertazm, hold, etuen esteticuri, pretenzie, argaguacni, ak, sau proptima, zero, ramdeni, me sastum, ro, kalakis, centri, tau, suplebis, moedanze, romel, zertmanet, da, kaushi, rebuli, ikneba, sabagiro, ebit, da, ikšesulis, șesadzle, globa, ekneba, nuntel, nunul, ert procent, sakartul, მოსახლეობის და დანარჩენი მოსახლეობა უნდა უყურებდეს რაღაც ქურუმებივით ჰაერში მოსეირნე ბიზნესმენებს ასე არ უნდა ეწყობოდეს ეს არ უნდა იყოს ქალაქის კონცეფცია ქალაქის ღირებულება უნდა იყოს თანაქალაქელი ერთი რიგითი ადამიანიც კი ეს უნდა გამოიხატებოდეს ტროტუარებით სკვერებით ეკოლოგიური პასუხისმგებლობით ადაპტირებული ტრანსპორტით და ასე შემდეგ რაზეც უკვე დიდი ხანია ალეკო ელისაშვილი საუბრობს მე არ ვიცი ალეკო ელისაშვილი აპირებს თუ არა მაგრამ მოუწოდებ მას რომ აი ეს პასუხისმგებლობა მესმის რომ ძალიან რთული პროცესია ერთი ადამიანისთვის რომელსაც უწევს ძალიან დიდ ჯგუფებთან კლანთან ფულთან დაპირისპირება მაგრამ მან ეს აუცილებლად უნდა აიღოს საკუთარ თავზე და იმედი მაქვს რომ საზოგადოებაც ამ ყველაფერს სწორად განსაზღვრავს მას შეუძლია ის რომ რაღაც ტიპის ორგანიზება მოახერხოს და თან რატომ იწევს ის ჩემდობას იწევს იმიტომ რომ ის დამოკიდებული იქნება მხოლოდ საკუთარ თავზე საკუთარ რეპუტაციაზე მას არაფერი არ გადაარჩენს არც პარტია არც პარტიის სია შემდეგ და მისი პოლიტიკური კარიერა სწორედ დევს ამ პინაზე რომელიც ის უნდა რომელიც მან უნდა იტვირთოს აუცილებლად და იმედი მაქვს რომ წარმატებით გამოუვა ეს დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს ირმა სოხაძე სანდრო თაქთაქიშვილს ირაკლი კუპრაძეს და გადაცემის დასა წყეში ჩვენ უსმენთ ლექსენს, გადაცემის ეს ბლოკი დასრულებულია. Რეკლამის შემდეგ ჩვენ დეკანოს გიორგი მამალაძის სასამართლო პროცესის მიმდინარეობას დავაკვირდებით. Ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში დეკანოს გიორგი მამალაძის სასამართლო პროცესი გრძელდება. დეკანოზის საქმეზე თბილისის აეროპორტის უსაფრთხოების სამსახურიდან ორი მოწმის სასამართლოში დაკითხვის შემდეგ პროკურორი ამბობს, რომ მოწმეებმა დაადასტურეს, რომ დეკანოზის ბარგი მათი თანდასწრებით დაილუქა და შემდეგ პროკურატურაში გაიხსნა. როგორ ჯარჯი ციკლაური ამბობს, საქმეში მთელი ამ პროცედურის ამსახველი ფოტომასალა პროკურატურისგან განსხვავებულად აფასებს მოწმეთა დაკითხვას დაცვის მხარე. დეკანოსის ადვოკატი პაატა მეხრიშვილის თქმით, ეჭვს ბადებს ის ფაქტი, რომ ყველა საგამოძიებო პროცედურა ბარგის ეპიზოდის გარდა ვიდეო ფირზეა ასახული, როგორც ადვოკატი ამბობს, საქმეში არც თბილისის საერთაშორისო აეროპორტის სათვალთვალო კამერის ჩანაწერი ფიგურირებს. ანა ახალაია დღეს დილიდან აშუქებს სასამართლო პროცესს და ისე ხა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება და მოგვიყვება, ვინ დაიკითხა, რა განცხადებები გაკეთდა სასამართლო პროცესზე და ბრალდების მხარე და დაცვის მხარე რა შეფასებებს აკეთებს მოწმეთა დაკითხვის შემდეგ.
Polițiștii sacmeze sacalacos, sacamarcoși, braldebis, paris, moțumabis, dacă itva da, hobit, hutisati, arătăm generos, am tot apși ceoini informații, sacmis, eftertim tauri, moțumis, irakli mama lazis, megobrebita, colegebi, kitkavian, manam deki, procese dai kitchnen, aeroporti, susap, tobi, sam sahuri, sanam șomeli, rogot, procuror, ma džargit, iglau, ma canet, fada, tanam șomlema, detalul admiet, odes informația, musamartles, impacte, tanda ca și rebi, turavitare, bași, mohta, aeroport și bargis. Galu Quadarum Arconia am procedura și Aranai Anundar Bovas Adgili Garda Amisa, ASE Procuror Maganet Hadarum Arsebops am Paktabis am Sahueli Potomasalas Tumsa Gasa Jarovtuara, Chotazi Sutreba am Potomasalas Gergerovi Tutsnobia, ASE Rogers Procuror Majarji Ciclaur Maganet Hadar Bargis Dalu Quishem de Gukwe Dekanozis Bargis Chreka da Gaxna Muhtauko, Chotazi Sutreba și Rogers Procuror Iambops Bargis Gaxnisas Dekanos Surdarum Cianiti Dae Mala tunca misiune განცხადებით შემთხვევით სხვა ნივთების ამოღებასთან ერთად ეს ნივთიერებაც გადმოვარდა ბარგიდან უფლება დამცველები ამბობენ რომ ეს არ შეესაბამება სიმართლეს ვინაიდან როგორც ადვოკატები განმარტავენ როდესაც დეკანოზმა აეროპორტში მივიდა მან შემოწმებისას გაიარა ყველა შესაბამისი კონტროლი და თუნდაც სკანერს არ დაუფიქსირებია მის ბარგში არანაირი კანონ საწინააღმდეგო ნივთიერება გარდა ამისა უფლება დამცველ კიდევ ერთხელ მოითხოვენ რომ გასაჯაროვდეს აეროპორტის ვიდეო ჩანაწერები, ვინაიდან ისინი დარწმუნებულები არიან რომ მას შემდეგ რაც დეკანოზმა ჩააბარა ბარგი აეროპორტში, ისინი ვარაუდობენ რომ ნებისმიერ აეროპორტის თანამშრომელს მიუწვდებოდა ხელი და შესაბამისად ისინი დარწმუნებულები არიან რომ დეკანოზ გიორგი მამალაძეს ბარგში ციანიდი ჩაუდეს. ანა, საინტერესოა ასეთი კითხვა მაქვს, როგორც ვიცი, წამიკითხავთ იმ დროს, როცა ეს სკანდალი აგორდა რომ ციანიც ვერანაირი სკანერი, მოკეთ მისი უძლებელია ბარგში ის არანაირ ეს ვთქვათ არ იძლევა შესაბამის სიგნალს ციანიდი. ამის შესახებ თუ თქვა რამე ან დაცვა მომბრალდება. იმიტომ რომ შენ ახსენე სკანერი რომელსაც მანამდეო არ დაუფიქსირებია ეს ნივთიერება. Bunăbrivă, ce ne șechi, tu ai văzut robotul, cleba, dam, sultan, asta e șota, ce sunt fabici, arma madgenelta, sam, suharo, deci ne-am colo, șe, soi nebis, dros, ramdeni, mi-ți uti, ce se tocat, gacer, ne medis, arma madgenelta, ma șem de grațu, cu da, sudeba, procesi, da, mogu, ce mă rog, prometi, șechi, tu ai da, usuat, orivem, care, sau arau, dot, am șechi, tu ai pasuhi, sore, șem de gueț, procesi, da, sudeba, șem de gueț, odineba. Debut surda tavsi helit gaiexna is dezadorda aset vat gamomzieblisdan malulat gaeparebina ise rom gamomziebas es verenakha tumtsa moxta eseti shemtkhova rom shemtkhovit gadmovarda is tavsakhurishi davtidan da moxta misi aghmochena es tavistvali dikhila advokatma orma gamomziebelma aeroportis tanakshomelma da es protsesi ari surlat dasuratebuli da asakhot veravitari ejvi rogorsa unda itsadun advokatebi veravitari ejvi aragoniruli ejvi am ar șeitan. Heli este proces, ar talukuli, bargis, șemoțmebis, da, gaxnis, ar istaui, da, bolonde, da, suratebuli. Suratebi, șesazlebeli, da, sa džarudeski de oza. Kveni toalit na halt, rom luki, da, zianebuli, ar opila, da, rom schopiliko, amas bradebuli, da, misi adoka, da, atkma unda, opši, da, apixire, duho, opši, ar ar istaui, tot amise sa heba, misi. Relaze, bliște, nu vadi, sa gaudze, uva, pede, robei, chatar, da, ab sa kmeze, gulisko, ab helbagis, abovebas, ab helbagis, mitadas. Procuratura și de Arhelbagis, dacă alie rebas, videocamerit, ar copila cadavrului, da, abis cadavreba, arschiu, picria, sagabul zebuluț rebas, ab bargis, procuratura și bitada, da, ab bargis, dacă alie reba, bohta, didihnis, gasul smere, bașe, migrație, spargi, aboires, ab bargis, aeroportis, teritoria, ze, opnis, troz, bastad, ab orpirul de bas, șefrebuluba, arhodia, ta, șesat zebelia, schmavit, bescol, da, basta șefrebuluba, abastad, ab bargis, gasnad, problema, salțar buadges, ab ușurubi, sapsa. Unisatuis, ce s-a văzut? Albar Chiraibe, actorul Dutis, votau seba, suliat Bosalundeli, Kreboda. Rodesac, tuto, baba, aboi, hues, herčati, da, des, duty, rodesac, boxta, șeptovit, gadevoar, da, utina, des, ges, duty, reba, da, caut se buli, da, kako e buli, ho, boulodeli, ho, baba, ostuis, aseti, da, caci, s-ar se oba, tavis, duty. Ciendi sac meze, vreau să vezi care sunt motivele pentru care tu saca la costa asta mărcoși. Cu au câțiva de bani, să vă mac urebă să mi-o întoarce. Vei informația asta, cu al patim robașim, cu psa sul european, sa cel al slobis, nobel meț, fedat să se bulebă și decanus ca haber gocotișul, decanus David Cinciara unui moine hulebeni.
Didi madloba Ana, upro met shen mouqebi 5 saatze TV pirlis akhali ambebis maqurebels madloba Ana akhala ies dghis ambebi 4-ze dasrulebulia chven ertmanets khals shevxtebi tumtsa sagamo shegizliat uqurot khalkhis politikas romasats Nino Zhizhilashvili tsaiqvans khvtebit ertmanets khval 2 saatze nakhvamdes.